დაპატარავებული cry babies. პირველი ნაწილი. ვაუ! კოსმოსური მეგა ტელესკოპი. ამას მართლა მჩუქნი? რა თქმა უნდა, ვენდი. ხომ იცი საჩუქრები ჩუქება როგორ მიყვარს. უფს, ეს ღილა კერისისა. არა, ღილა საშა. ჯები არაფერ შეეხო. მოდი ჯერ ინსტრუქცია წავიკითხოთ. აქ წერია. რომ შეიძლება საშინელება მოხდეს. როგორც დიდი ქარიშხალი. ანი შეიძლება ძალიან დაგო პატარაოს. თითქოს შავმოხრალმა გადაკვლაპა. სიურპრიზი. რაღაც საჩუქრები მოგიტანე. რა კარგია. დღეს საჩუქრების დღე მაქვს. რა მაგარია. ჰეი, ლიზი. ჩემი საყვარელი ბიძაშვილი. დიდი ხანი დამჭირდა სანამ გიპოვნიდი. ესაც ჩემი მეორე საჩუქარი. ციდან ჩამომიყვანე. სუპერ კაშკაშა ვარსკვლავიდან. თელს გალაქტიკაში. სიამონებით წარმოგიდგენთ. დეიზი, ოპის დედოფალი. და მიშუ, ჩემი პარტნიორი. ჰიჰი. დეიზის ტურნეში გამოვყევი. ორგანიზატორი ვარ. დაგეხმარო დეიზი. არ მინდა. ამდენმა მგზავრობამ ცოტა თაბრუდა მახვია. მე ცოტა ხანი დავისვენებ. აუ არა, სტორმი იწყება. ახლა თუ გაწვიმდა, გამოდის რომ ამ ტელესკოპით ვერაფერს დავინახავთ. აუ, გახსოვს იცი გაწვიმა არ გვინდა. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. წყალი მთავარია. ყვავილებისთვის, ბოტნეულისთვის. ყველაფერ წყალი სჭირდება გარდა. თამაშის გარდა. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. რატომა შეწდა? ახლა მე ვწდი. გამოგვივიდა. აჰა, ბანკის ჩამოტანაში დამეხმარებით? რა თქმა უნდა. ალბათ ბევრი იმოგზაურე და ძალიან დაიღალე. რა მაგარი ტელესკოპია. ეს ამის ჩემოდანია. რა მაგარი ჩემოდანია. უი, ღილაკი. უფს. დეიზი საწავიდა. შეიძლება ამ სახში შევიდა. ე! ტელესკოპს ვინ შეეხო? დეიზი, აკვანჩი ჩაწექი. ბაშებო, აქაც არ არის. უფს, ესენი სადღაც წავიდნენ. რა მოხდა? როგორც ჩანს დავპატარავდით. ვინმე კოსმოსურ ტელესკოპს ხო არ შეეხო? მე შევეხე. არ ვიცოდი სახიბადო თუ იყო. მოიც ახლა რა ვქნოთ? ფილას! ა! ჰეი! სათხარ ბავშვებო! აჰა! სასანის ღრობა! მისუ, კბილები არ გამოიხეხე? ა! გამოიკაჩე დეიზი მალე! მისუ, გამეხმარე! გონი დამულობანას გვეთამაშებიან. ვიპოვოთ, კარგი? სათხარ ბავშვებო! სათხარტ! აქვართ! აქვართ! გიპოვეთ! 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 დეიზი! ბორტი გეჯახება! ვერ ვაჩერებ! ცუდი რამ ხო არ შეემთხვათ. საჰაერო ბურთით ხო არ გაფრინდნენ. ან ქარი ამავარდა ბურთს აუბერა და ბავშვები მთის წვერზე დატოვა. ვინმე დახმარება უნდა ვთხოვო. აუ ფენტეზი ბავშვები ვაჭალი დამეხმარებიან. 1, 2 და 3. წავიდა. Ha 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 ha!